ეპიზოდში. სად ვართ? ეს სიცილი ჩემს კოშმარს გავს. როგორ დამავიწყდა? ჩვენ საუკეთესო მეგობრები ვართ. ისევ ფერადი რატომ ხდება Magic Tears-ის სამყარო? Best friends forever. ძალიან მომწონს თქვენთან ერთად ყოფნა, გოგოებო. ჰო, მეც, მაგრამ უკან უნდა დაუბრუნდეთ ბიჭებს უპირატესობას ვუთმობთ თამაშში. ბიჭები? განსაკუთრებით ნარვის, არა? ყველა ბიჭს, კრისტალ. რა იქნება Magic Tears-ის ყველა სამყაროში თუ ვიმოგზაურებ? იქნებ მინიშნებით მივხვდეთ რა ხდება. აღარ მინდა სიარული. ჩემი სუპერვარსკვლავი ფეხები უკვე აღარ უძლებს. ოო, კარგი რა. დეიზი რომელ სამყაროში ცხოვრობს? ჰეი, არჩევნები მოვიგეთ. ჯობია შეიგნოთ. ბანაკში უნდა დაუბრუნდეთ, თორემ დიდი გაუგებრობა გველოდება. დრიმი, მიმოიხედე. მე მგონი რაღაც კარგად ვერაა საქმე. ყველაფერი უპირულია. თქვენ ჯობია შეიგნოთ, რომ რაღაც ცუდი ხდება ამ სამყაროში. ამიტომ სანამ ყველაფერს არ გამოვასწორებ, ბანაკში ვერ დაუბრუნდებით. კი, ეს მართალია, მაგრამ ჩვენ ამისთვის ხმა არ მიგვიცია. კარგი. ისევ, სიცილი ჩემი კოშმარიდან. მაგრამ რა კოშმარი? რაღაც სიზმარი ვნახე და სულ ეს ხმა მესმოდა. ჯობია არ გაარკვიო. ეს რა არის? უკვე მივდივარ? თუ ვიპოვით ჩემი ბიძაშვილი თინას პროლისპურც, მე შევძლებ გავარკვიო რა ხდება და როგორ გავიდეთ აქედან. კარგი, წავედით. თინას სახლში. ავიღოთ პროლისპურთი. მე აქ დაგელოდებით. ო, არა, ჩვენთან ერთად წამოხვალ. ეი! რენა რა მაგარი არა სახალისოა. ზებნა დავიწყოთ. შეხედეთ, ბრილიანტის საწოვარა. როცა ჩვილები ვიყავით, მთელი დღე ამას ვეძებდით. როგორ წელსაბამი იდეალურია. ჰეი, მე ბაფთასავით მირჩემნია. ჩემს ზედას ძალიან უხდება. აი აქ არის. დაიჭერე ფიბი. ჯადოსნურო ბროლისპურთო, მაჩვენე რა სჭირს ამ სამყაროს, თუნდაც ყირაზე დადგომა მომიწიოს. კარგი, მაშინ თავდაყირა უნდა დადგე. ის მართალია. რაღაცას ვხედა? გიგანტური ვაშლი. ვაშლი? აქ სად არის ვაშლები? ეს ტუტი ფრუტის ყურეა. წავედით. გზასად იყო? შეხედეთ ნილა, მას გავყვეთ. ვაუ, არ მახსოვდა ეს თუ ასეთი სონიანი? დეპრესიული? ეს საშინელება. შეხედეთ, რამდენი ჯელეებია. ძალიან სევდიანად გამოიყურებიან. მე ვუახლოვდეთ, მიდი. ასიახლოს არა. ჰეი, ასიახლოს არა. ასიახლოს არა. ჯენა, ცოტა ნელა. მე მაპატია. საშინელება. შესაძლოა ეს ვაშლია. შეუძლებელია აქ რამის პოვნა. ო, აქ რა მოხდა? ჟოლოს ტბა? დამბალია. გახსოვთ მელი რომ გადავარჩინეთ? თითქმის მთელი ტბა დავლიეთ, რა გემრიელი იყო. ახლანდელს არ გავდა. ის დღე თუ გახსოვ ჟელეები რომ შემოიპარდნენ ქარხანაში. ეს სრული კატასტროფა იყო, მაგრამ მისი შეკეთებისას ჩვენ ერთად ძალიან ვიხალისეთ. გულს მირევს ამათი მეგობრობა. ახლა ვე შეგაწყვეტინებ სიცილს. მე მგონი ცოტა დივა ვიყავი. ბოდიში, ჩვენ მეგობრები ვართ პირველ რიგში. სანაპიროზე წაგიყვანთ დასაბანად. მიდი. თინას პროლისპურჩი რომ დავინახეთ, ის ვაშლი უნდა ვიპოვოთ. ოჰ, მეტი აღარ შემიძლია. ვნებდები. ვაშლი! გამაგრდი, ხო? სად არის ჯენა? ის გვჭირდება რომ გავფრინდეთ. დრო აღარ არის. სწრაფად, ადამიანები ჩაჭვდა ვაკეთოთ. ცოტა კიდევ. მიდით, ყველა ერთად. მიდით, გოგოებო, გამაგრდით. თითქმის მივხვდით. ოღარა ტოტი, სამზე. 1, 2, 3. მიჭირავს. არა, რიმ. მადლობა რომ გადაარჩინე ჯენა. მადლობა ღმერთს კარგად ხარ. მადლობა გოგოებო. შეხედეთ. ვაუ, ძალიან მომწონს. ყველა ერთნაირია. Best friends forever. ახლა
ეს არის ჩემი ტუტი ფრუტის ყურე. ფერები და ბრუნდა, სასიამოვნო სურნელია. ტუტი ფრუტი. ტუტი ფრუტი. რა გინდა? წამო, წამო, წამო. ნახე. კარგია. როგორც იქნა სახლში ვბრუნდებით? რა თქმა უნდა, უბრალოდ უნდა გვემეგობრა და გუნდურად გვემუშავა, როგორც ჩვილებად ყოფნისას. Best friends forever. თუმცა ეს არ ხსნის ამ იდუმალ სიცილს. ვის აინტერესებს? ფერები და ბრუნდა ამ სამყაროში და ჩვენც ვბრუნდებით. მიუხედავად იმისა, რომ მომენატრები ჩვენ მივდივართ იმისთვის, რომ გავიზარდოთ, სულ ჩვილები ვერ ვიქნებით, მაგრამ მალე შევხვდებით ნავი. წავიდეთ, ჩვენ უნდა მოვიგოთ თამაში და სპეციალური პრიზი, მაგრამ სანამ წავალთ, საბოლოო ფრენა. ნახვამდის. მალე შევხვდებით. გამაგებინე თუ რამე მოხდება, კარგი? ნეტავ ჩემთან ერთად მოდიოდე რიმ. ყველაფერი ჯერ არ დამთავრებულა. მოიცა, ეს რა იყო? არაფერი. ნახვამდის რიმ, მომენატრები. მე გადავაქცევ ბანაკ სიბნელი წავსე ადგილად. რიმ? რიმ? ვაუ, შესანიშნავად გამოიყურები. აქ რას აკეთებ? დრიმი გაიქეცი სწრაფად, თუ არა და ბიჭები მოიგებენ. თუ ვინმე აღმოაჩენს რომ აქ ხარ, უკან დაგაბრუნებენ. მოდი, შენ უნდა დაიმალო. მოდით, დაიგვიანეთ, მაგრამ არ ირბინოთ. 1, 2 და 3 დროშა. ჩვენ გამარჯვებულები გვყავს. პრიზი გადმოგეცემათ თქვენ, ბიჭებო. ოო, რა ახლოს ვიყავით. მაგრამ მხოლოდ ერთი გქონდა. არა უშავს, მთავარი ახლა ერთმანეთი გყავს. დიახ, ჩვენ საუკეთესოები ვართ. და ნუგეშის სახით? აი რამდენი ნამცხვარი. მაკიაჟის ნაკრები. ეს არის სპეციალური პრიზი. კარგი, მომწანს. მე არა. ჰეი, ეს ჩვენი პრიზია. ჰე, მართლა? მაშინ მიირთვით ნამცხვრები. ჰო. ახლა თქვენ ნახავთ. მომწონს ეს ადგილი. მათ მეგობრობას გავანადგურებ. ეულება ბანაკში. აჰ, ჰოროსკოპი ამბობს, რომ მე აღარ ვიქნები პოპულარული. დარწმუნებული ვარ, უკვე ვკარგავ მიმდევრებს. რაღაც უნდა მოვიმოქმედო. კარგი რა, ლეიდი, ჰოროსკოპს მე სერიოზულად არ აღვიქვამ. დილო მშვიდობის ამომავალო ტალანტებო, მზად ხართ, ისე ამომნოთ თქვენი საყვარელი გაკვეთილებით. ტელეფონები და ღამის წვეულებები დაუშვებელია. ზუსტად, მე გავმართავ ექსტრავაგანტულ წვეულებას პოპულარობის დასაბრუნებლად. დღეს ღამე წვეულება. ჰო, წვეულება! ბანაკში ყველას შევუყვარდები. გამარჯობა, დეიზი. დაიჭერ დღეს ამ ლეიდის წვეულების შესახებ. კი, ერთი წელი მაქვს, შეგესწავალ. შაკ, მოდი ხარ წვეულებაზე. ო, არ შემიძლია. რაღაც უფრო მნიშვნელოვანი მაქვს გასაკეთებელი. დღეს მინდა დეიზი ნაყინზე დავაპატიჟო. ჩვენ სამნი წავიდოდით და შემდეგ შენ რამე საბაბს მოიგონებდი, რომ მარტო დაგეტოვებინეთ, არა? კარგი, მე წვეულებაზე წასვლა მირჩევნია. კი, მაგრამ გაუმარჯოს, დეიზი. ჩემთან ერთად ნაყინის საჭმელა წამოხვალ? დეიზი, მე მინდა რომ დღეს წვეულებაზე მოხვიდე და იმღერო. მაგრამ ვის უნდა მოსაწყენ წვეულებაზე წასვლა, როდესაც შეგიძლია? მოსაწყენი? ჩემი წვეულება? არი ნერვიულო, ლეიდი. შეგიძლია ჩემი იმედი გქონდეს. ო, წამოდი, ყველას უნდა ვუთხრათ და თქვენ ორმა არც კი იფიქროთ მოსვლა. არა, ერთი წუთი მოიცადე, მე ვიგულისხმე. ო, მე მინდა დაწასვლა. წვეულება? ეს ჩემი შანსია. ყველაფერს ვიზამ, რომ წვეულება კატასტროფა გამოვიდეს. დაწოლის დროა და დაიმახსოვრეთ არანაირი წვეულება. ეს არ არის დაშვებული. მე აქ დავჯდები და ვუყურებ. კარგი, რა ჩაკ? ბოდიში, მოუხადოთ და შეგვიშვებენ. აქ რას აკეთებ?
ეს არ იყო მოსაწყენი წვეულება? შაკ, შენთვის რაღაც ის თქვა უნდა და შაკ. ო, ეს მოსაწყენი წვეულებაა, მაგრამ დეიზი აქ არის, ჰა? დეიზი. მოსაწყენი? ვფიქრობ, ქშურს ასეთი შესანიშნავი წვეულება რომ მოვაწყე. მას მხოლოდ ბოდიშიც მოხდა უნდა და. კარგი, სანამ არ მოიბოდიშებს, შაკი არ არის დაპატიჟებული. შურს, ჩვენ წვეულებას მოვაწყობ და ის შენს აზე უკეთესი იქნება და მაგასაც ვნახავთ. შაკის რა სჭირს? არაფერი. მზად ხართ გართობისთვის? კი. კამერა. მათხოვე? კი. მეც მოვიტანე ჩემი თამაშების ნაკლები. დეიზი, სურათი. როგორ ჩანს ბიჭებს შესანიშნავი წვეულება აქვთ? რატომ არ მიმდივართ? გამორიცხულია, არც ერთი წვეულება არ იქნება იმაზე მხიარული, ვიდრე ეს არის. კონი, აუწიე მუსიკას. დაეწეულება დაიწყას. რა კარგად გამოიყურება კონი? არ ვიცი შოკოლადის გავსინჯო თუ მარწყვის. ეს ფიქრობ წვეულების გამოცოცხლება მომიწევს. გაიღიმეთ. გაიღიმეთ. ვიცეკოთ, გავერთოთ, ვიმღეროთ. არ შევწყვეტოთ წვეულება. ა? ო-ო. დრიმი, რა გააკეთე? მე არ ვიყავი, დარწმუნებული ვარ კრისტალი და მისი ერთ-ერთი ხუმრობა იყო. მე? არი ნერვიულა. არაფერი სანერვიულო არ მომხდარა. ძალიან კარგად ვერთობოდით და შენ ყველაფერი აურიე. მაგრამ მე არ მიქნია. ხო, აბა რა? კარგით რა გოგოებო, წვეულებას ჩაშლით. შენ მე მატყუარას მიწოდებ? შესაძლოა. მაშინ მე სხვა წვეულებაზე მივდივარ. კრისტალ, არა. მომწას. აი ნახავ, ისინი მალე აქ იქნებიან. მოდი ამ ფანრი დისკო განათება შევქნათ. რა ხდება? გამოასწორე. კარგი, კარგი, მარტივია. ახლა მაინც წავიდე წვეულებაზე. მოიცადე, რაღაც სინათლეს ხედავ. ეს შესაძლოა დეიზია. წამოდი. ხარ? მოდი, ნუ გაბრაზდები. დარწმუნებული ვარ, კრისტალს წვეულების გაცოცხლება სურდა. შეხედე? ჰე? როგორც ჩანს, ვიღაცამ საყვირში კექსი ჩადო. მერე კრისტალს ეგ არ გაუკეთებია. მე წავალ, მას ვიპოვი. კრისტალ, ბოდიში, ვიცი რომ შენ არიყავი. ვიღაცამ კექსი საყვირში ჩადო. ვიღაცამ? სხვებს უნდა ვუთხრათ. ჰეი, რა? სისუსტეს ვგრძნობ, რაღაც ხდება. ზუსტად. მე გავაღვიძებ მის კოლექტს და ის ყველას გააძევებს წვეულების მოწყობის გამო. ჰეი, შენ. ვინც არ უნდა იყო, შეგიძლია გაანადგურო წვეულება, მაგრამ მეგობრობას ვერასდროს გააფუჭებ. არ აქვს მნიშვნელობა რა მოხდა. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიქნებით. ეს განათება. არა. მე დაუბრუნდები. ოუ. საერთოდ ეს რა იყო? და ეს ხალი ვინ არის? ვფიქრობ, როდესაც ჩვენი ძალები გავაერთიანეთ, ჩვენმა მეგობრობამ გააქტიურა ყელსაბამების ძალა. რა? არ უნდა ჩამეძინოს? არ უნდა ჩამეძინოს? აქ რა საკეთებთ? ჩვენ უბრალოდ მოგიტანეთ ბალიში, ასე უფრო კომფორტულად იქნებით. აა, კარგი. კარგი, შენ თავ შეხედე. როგორც ჩანს, ბოლოს და ბოლოს მხიარულობთ. კარგი, მართალი იყავი. შენი წვეულება მშვენიერია. ჰეი, შეხედეთ, წვეულებამ წარმატებით ჩაიარა. პოპულარობის დონე 100%-ით. კარგი, შაკ, გინდა ნაყინის საჭმელად ერთად წავიდეთ? უფს.
ბანაკში დაბრუნება. ლედი, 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 გაიხვიძე, ჩვენ უკვე ბანაკში მოვედით. ოჰ, რა кошмарია. ყველაფერი ისეთი რეალური იყო. აჰა, ჩვენ ჩამოვედით. ეს რომ შესანიშნავია. ვაუ! იცი კონი, ვფიქრობ აქ ბევრი თავგადასავალი გველოდება. წავედით. მაპატი. არა უშავს. ამას შენ შეხედავ? ეს სასაცილოა. ერთმანეთს არც კი ესალმებიან. მე არ ვიცი, შეიძლება. გამარჯობა ნარვი. გამარჯობა ელა. გამარჯობა. მე ნივდივარ. მათ არ ვახსოვართ? შესაძლოა ცოტათი შევიცვალეთ. ვაუ! კაფეტერია ძალიან მაგარია. და ნახე, სულ ორგანული საკვებია. კულინარიის კლასი იქნება? მე საბოლოოდ განმახლებ ჩემი რეცეპტების წიგნს. გამარჯობა დრიმი. გამარჯობა კრისტალ. არ გახსოვართ? ჩვენ ერთად ვთამაშობდით, როცა პატარები ვიყავით. პატარებიო, მანქვა. კარგი მცდელობა ადამიანებისთვის, მაგრამ მე არ მაინტერესებს ბავშვური საქმეები. ასე რომ, რატომ არ შეიძლება ისევ მეგობრები ვიყოთ? მაცი, არ ინერვიულო. ჩვენ ვიქნებით best friends forever. არა, მე ინტერვიუს ვერ მოგცემთ. მე ბანაკში დასასვენებლად მოვედი. ვაუ! კარგად ხარ? მე დეიზი ვარ. კიკი, კარგად. სასიამოვნოა შენი გაცნობა. მე შაკი ვარ. კარგი, ჩვენ შევხვდებით. კლასში. ჰო, რა თქმა უნდა. კლასში გნახავ. როგორც ხვდები, უნდა წავიდე. კარგად. კლასში შევხვდებით. ო, შაკ. ის მის ჩემი ხმა? დიახ, ვფიქრობ გესმით. კეთილი იყოს თქვენი მობძანება ჩემს ბანაკში. გულისხმობ ნიჭიერთა ბანაკს, სადაც ჩვენ ფრთებს შევასხამთ თქვენს ნიჭს, ჩვენი ექსკლუზიური გაკვეთილებით და ჩემი უსაზღვრო მოთმინებით. ჩვენ გვაქვს ურღვევი წესები. არ შეიძლება გაკვეთილებზე სირბილი და არავითარი ტელეფონი ბანაკში. ყოველთვის უნდა არსებობდეს წესები. ახლა კი მოდით დავიწყოთ ოთახების გადანაწილება. მესამე ოთახში ხდებიან ჯენა, ტრიმი და ფიბი. მეორე ოთახში ელა, დეიზი, სტელა და კრისტალი. კარგი. პირველი ოთახი: ლეიდი, ლალა და კონი. შესანიშნავია. ლალასთან ერთად ძალიან გავერთობი. საწოლს პირველი მევირჩევ. არა, მევირჩევ. გინდათ ფოკუსი გაჩვენოთ? ძალიან მომწონს. ეს რა სილამაზეა. და რა კარგი სურნელია. ქვა, ქაღალდი მაგრატელი. ვინ არჩევს პირველი საწოლს? ქვა, ქაღალდი მაგრატელი. Yes, მე მოვიგე. მევირჩევ საუკეთესო საწოლს. კარგი, მე ვიცი ფოკუსი ბანკოთი. მზადა. ვაუ, მართლა ძალიან მაგარია. შენი მხარეც მშვენივრად რა თქმაიყურება. ლალა მოდის. მითხარი, ეს ის ბანკოა, რომელიც ჩაიფიქრეთ? არა? არა, ეს ხომ არ გინდა? არა, იმიტომ რომ აი ეს იყო. კარგი, შენ არც გითქვამს, რომ რომელიმე უნდა ჩაგვეფიქრებინა. ეს როგორც ყოველთვის ისეთი მღიარულია. გაითვალისწინეთ, არასოდეს დატოვოთ ბანაკი, თუ არ გსურთ დაუყოვნებლივ გაირიცხოთ. ახლა კი გადავიდეთ სასიხარულო ამბებზე. შუა დღისას ბანაკში იგეგმება ჩვენი შესანიშნავი თამაშები. გამარჯვებულები მიიღებენ სპეციალურ პრიზს. ეს ჩვენ უნდა მოვიგოთ. ეს პრიზი უნდა მივიღოთ. არა, ერთმანეთს დაგვაშორეს. ეს რა საშინელება? არა უშავს, ეს მხოლოდ საღამომდეა. ო, ასე შეგვიძლია გავიცნოთ ჩვენი თანატოლები და როდესაც ამაზე ვისაუბრებთ, იყავით პოზიტიურები. კარგი. როგორც ვთქვი, პირველი გუნდი, რომელიც სამი ფერის დროშით მოვა შადრევანთან, გაიმარჯვებს. დროშების მოსაძებნად თქვენ უნდა ამოხსნათ გამოცანები. პირველი არის: თუ მუსიკა თქვენი საქმეა, მოძებნეთ საუკეთესო ადგილი სიმღერისთვის. ახლა კი შეგიძლიათ ძებნა დაიწყოთ. ვიცი, სცენაზე იქნება. მაგრამ გახსოვდეთ, ყოველთვის დაიწყეთ. ფიქრობ, ის მის კოლექტივის ოფისში იქნება. არა, არც კონცერტის ჩატარებას ვაპირებ. და ხომ შეიძლება ეს იყოს დეიზის ოთახში? მან ნამდვილად იცის სიმღერა. არა, არა და არა. მე არ მინდა სიმღერა. დასვენება მინდა. კარგი, ჯერ ერთი ადგილი ვნახოთ და მერე მეორე სანახავა წავიდეთ. კარგი, პირველი დეიზის ოთახი ვნახოთ. არა, მის კოლექტივის ოფისი. აი, ისეთი მაგარია, საუკეთესოები ვართ. შეხედეთ თქვენ სახეებს? ნამდვილი არა, ეს მხოლოდ ხუმრობა იყო. ეს სასაცილოც კი არ არის, კრისტალ. ჩვენ პრიზი უნდა მოვიგოთ. ის ისეთი მოსაწყენია. ვიპოვე,
როგორც იქნა? კარგი რა, კრისტალ. შეწყვიტე. კარგია, კრისტალ. იუ! ერთი უკვე გვაქვს. ჩვენ უნდა მოვიგოთ. ჰეი, აქ პატარა მინიშნება. თოქ სურპრიზის მოგება. მოძებნეთ ადგილი, სადაც ხეები ფარავს წას. ტყეში. წამოდით. ეს მისის კოლექტის ოფისში უნდა იყოს. წამოდით, სურპრიზის მოგება მინდა. მეც, ამიტომაც დეიზის ოთახში უნდა წავიდე. მოიჭადით. ეს არის ეს დაუჯერებელია. ეს ჯელია. ეს რა წარმოსახვაა? ისინი არც კი არსებობენ. რა არის ეს ჯელი? რაზე ჩვენ საუბრობ? ეს სიმართლეა. არ გახსოვს? ეს ხომ ჯადოსნური ცრემლია. არა, ეს შეიძლება რეალური იყოს. მას რაღაც ჯერს ძალიან შეშინებული ჩანს. ფიქრობ, ის დახმარებას ითხოვს. ხომ ჯადოსნური ფთების პორტალია. ხო, აბარა, და მე შემიძლია ნივთები ناقენად გადავაქციო. როგორც ბავშვობაში? გოგოებო, ეს ხომ ჯადოსნური პორტალია. სად მიდის? მოდი გავიგოთ. მეც დამალოდეთ. რა მაგარია. ჰეი, შეხედეთ, ეს ხომ კონის არახისია. ო, ჯადოსნური პორტალი. ეს ხომ დაუჯერებელია. აქ უნდა გავიდეთ, მაგრამ როგორ? მიმხვდი. ფრთიანო გულო, ნება მომეცით მეორე მხარეს გავიდე. რა გჭირს? კოღუან რამე სხვა მწერი ხომ არ გკბენს? არ გახსოვს? ერთი ნაბიჯი მარცხნივ, მეორე მარჯვნივ ფენტეზი პორტალი ანათებს. ის შუქით სავსეა. ვაუ! ნეტავ სადმე გვიყვანს. ვნახოთ, იმედია არ გაგიჟდებით. გაგრძელება იქნება. შუა დღისას ბანაკში იგეგმება ჩვენი შესანიშნავი თამაშები. გამარჯვებულები მიიღებენ სპეციალურ პრიზს. ეს ჯადოსნური ფთების პორტალია. დაბრუნება მეჯიკ თირსში. სად ვართ? აქ ადრეც ვყოფილი ვარ. მე ცნაცნობი გარემოა, მაგრამ თითქოს უფრო ფერადი იყო, არა? ეს ჩემს კოშმარს გავს. აი ჯელი რატომ ითხოვდა დახმარებას? ჰეი, ეს ხომ ჩემი სახლი იყო. ვაუ! და აი ჩემი სახლიც. რამდენ რამეს ვაკეთებდით, როცა პატარები ვიყავით? შეგვიძლია ახლა წავიდეთ. ეს ისეთი მოსაწყენია. დიახ, ჩვენ აქ პატარაობისას ვიყავით და მერე ახლა პატარები აღარ ვართ. აქედან წავიდეთ. მართალია, კრისტალი აღარ არის ისეთი, როგორც ადრე. არც ჩვენ ვართ ისეთები. ყველანი შევიცვალეთ. ვიპოვოთ კონი, დანარჩენები და ბანაკში დავბრუნდეთ. მართალი ხარ. და თანაც ჩვენ პირველები ვიყავით შეჯიბრებისას. კარგი, პირველი თუ მეორე ადგილი? მოიცადეთ, აი აქ, ჩვენ კონის არაქისის ნაკვალევს უნდა გავყვეთ. წავედით. კონი! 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 კონი, ჩვენ აქ ვართ. ეს მართლა შენ ხარ? ლულუ! მილა! ჰა? სნოუი? ოჰ, როგორ მენატრებოდი სნოუი? აი ახლა, ყველაფერი მახსოვს. ჩვენ ცხოვრობდით მეჯიკ თირსში. რამდენი დრო გავიდა? ხოლოს როდის გდახე? მე სადღაც აქ ცხოვრობდი. მართლა ძალიან მაგარ ყინულის ქოხში. ირგვლივ თოვლი იყო. ვაუ! სნოუბორდით ვსრიალებდი? მე კი ტუტი ფრუტის ყურეში ვცხოვრობდი. მოგვიანებით გავჩერდეთ და ტირილის წვენი დავლიოთ. აჰა, ძალიან გემრიელი იყო. გახსოვს? და ჩვენ ყველანი კარგი მეგობრები ვიყავით. და სტელა მაგოცა ნარვის ერთხელ. კი, შენ მართალი. კარგი რა, ეს არავის ახსოვს. მართლა, ყელსაბამი ჩემთვის? მაგრამ არიჭუბოთ. არა უშავს ლულუ, თავარი მონდომებაა. სიმართლე ის არის, რომ ეს ყველაფერი მომნატრებია. მეც. გაჩერდირი, ნაყინი კი არ ვარ. რა ხდება აქ? ფერები რატომ უბრუნდება მეჯიკ თირსის სამყაროს? ეს შეუძლებელია. რა ხდება? კავშირი არ არის. რა მიშველება ტელეფონის გარეშე? შენ არ ამბობდი, რომ ამდენი ზარები დაიღალე და დასვენება გჭირდება? დიახ, მინდა დასვენება, მაგრამ ამდენი არა. მნიშვნელოვან საქმეებს უნდა მივხედო. კარგი, უკან დაუბრუნდეთ და მოვიგოთ სპეციალური პრიზი.
ჩვენ უნდა მოვიგოთ ის. თქვენზე 11 დროშა გვაქვს. მხოლოდ ერთი დროშა ვერაფერს გახდებით. მე მინდა ვნახო ტუტი ფრუტის ყურე, მაგრამ უმჯობესია დაუბრუნდეთ, თორე პირველ ადგილზე ვერ გავალთ. მაგრამ ასე ვერ წავალთ, ჯერ აუცილებლად ფერები უნდა დავაბრუნოთ. ვის ადარდებს მოსაწყენი შეჯიბრი? მეჯიქ თირსის სამყაროს ვჭირდებით. კი, მაგრამ ჩვენ პატარები ხომ აღარ ვართ? რატომ არ მოვაგვარებთ ამას ზრდასრულებივით? მოდი ხმა მივცეთ. კი. კარგი იდეა. კარგი. ვისაც უნდა რომ წავიდეს, ხელი ასწიოს. 1 2 5. ვისაც დარჩენა უნდა, ხელი აწიოთ. 1 2 4. ჯერას ფიქრობ, ლალა? მე არ ვიცი. ლალა, არანაირი ზეწოლა, მაგრამ ყველაფერი შეზეა დამოკიდებული. გინდა რომ დავრჩეთ? ან დავბრუნდეთ, ასე შევძლებთ სპეციალური პრიზის მოგებას. ჰო, როგორც ხვდები, ჩვენ უკვე დიდები ვართ. არ მინდა რომ ბანაკიდან გაგურიცხონ, დარწმუნებული ვარ რომ მისი დატოვება აკრძალულია. 6 ხმა 4 წინააღმდეგ. ჩვენ ბანაკში ვბრუნდებით. მაგრამ მე არ მინდა. მე ეს შედეგი არ მომწონს. ეს სამართლიანია, გარდა ამისა შეგვიძლია მოგვიანებით დავბრუნდეთ. ეს რა იყო? რიმ, სად წავიდნენ ყველანი? რა უცნაურია. არაფერია, უბრალოდ ქარია. წამოდით უკან დაუბრუნდეთ. ეს ქარი არ არის. ეს სიცილია, როგორც ჩემს კოშმარში იყო. ფრთებიანო გულო, გამიშვი მეორე მხარეს. მოიცადეთ. ჰა? არა, ეს ბანაკი არ არის. რა ვქნათ რომ აქედან გასვლა შევძლოთ? მახსოვს აქ სადღაც ჭოგრიტი იყო. დარწმუნებული ვარ იქიდან სხვა პორტალის დანახვა შევძლებთ. წავიდეთ. აქ ყველა ვერ დავეტევით. ო არა, მთელი სამყარო ნისლშია. მართლა? აბა მაჩვენე, ტუტი ფრუტის ყურეც? რა საშინელება? რაღაც უნდა მომიმართოთ. არა, უკან უნდა დავბრუნდეთ სანამ შეგვამჩნევენ. და უკან როგორ ვბრუნდებით გენიოსო? კარგი, კარგი, დაწყნარდით. გინდათ ჩემს ქვას შეეხოთ, რომელიც ნეგატიურ ენერგიას პოზიტიურად გარდაქმნის? ვნახოთ რამე პორტალი თუ დარჩა. მხოლოდ მას შემდეგ, რაც ვნახავ, არის თუ არა სამყაროს რომელიმე ნაწილი ფერადი. Ну, კრავ. არა, მე არ ვიყავი. მე არ ვიყავი. მე არ კრავ, მე ვიყავი. ჰეი, ჭოგრიც ნუ ხაჩავ. არ ვკაჩავ. რა თქმა უნდა, შენ ხარ. უი, ეს ბამბის ნაყინის ტყე არ არის? ჯენა! არა! სტრაფად, მას უნდა დავეხმაროთ. და როგორ? ვაუ! რა თქმა უნდა, შენს ფანტაზიას აქვს ძალა. მე შემიძლია ნივთები ნაყინად გადავაქციო? აჰა, ფიბი, ეს სპეციალურად შენთვის. კიდევ ერთი, ჯენა, შენთვის. ვაუ, ეს ყველაფერი რა არის? ვაუ, რამდენი ნივთია. ო, მადლობ, ნაუი. ო, ფეი, მე მეგონა ეს ქვები დავკარგე. რა მაგარია. ვაუ, ქვა ფენტეზის მთიდან. მადლობა, ბეტი. რა გემრიელად გამოიყურება. ვინ არის ჩემი ტუტი ფრუტი გოგო? ო, მაგარია, ლულუ. ეს მართლაც მჭირდებოდა. გახსოვთ ჯადოსნური ცრემლი? ეს იყო საუკეთესო რამ სოფლიოში. ფიქრობ, საუკეთესო ცრემლი იყო ტუტი ფრუტის ყურეში. ცელკი ჟელეებით. ო, ძალიან მენატრებიან. ყოველთვის ხალისიანები. მეც, მაგრამ ის რომელიც წყეში ვნახეთ, შეშინებული იყო. ამიტომაც ვარ თაქ. მათი წყალობით თავშესანიშნავად გძნობდით. ეს სამყარო განსაკუთრებულია. ყველაფერი ლამაზი იყო და შესანიშნავი სურნელი ტრიალებდა. ეს როგორ დაგვაპიწყდა? ჩვენ საუკეთესო მეგობრები ვიყავით. რა თქმა უნდა, ვიყავით. კარგი, რიმ, მე ხუტუნება. შესაძლოა ყველაფერი ისე არ არის, როგორც მინდოდა, მაგრამ თქვენ ვერ დამომარცხებთ. კარგახანია, გოგოები აღარ დამინახავს. რამეს ყუმრობებითო? გაგრძელება იქნება. დაიჭირე ქურდი. გამოგიჭირე.
გეძებდი. აი, მე თვითონ გავაკეთე კულინარიულ კლასში. ყველა ინგრედიენტი ორგანულია. მოგწონს ხო? კიდევ მოგიტან. არა რიმ, ხომ იცი რომ ვერ მოხვალ. მის კოლექცი თუ გნახავს ბანაკიდან გაგაგდებს. როგორც კი მოახერხებ კიდევ მოგიტან. გვიანია. ხვალ გნახავ. ნამცვარი. ტუტი ფრუტი. იაუ. დილა მშვიდობისა, ხვალ სტუმრებს ველით. ყველაფერი იდეალურად უნდა იყოს. საჭმელი რომელიც მოამზადე სტუმრებისთვის ულამაზესია. გახსოვდეთ საკვების სუფთა შეინახოთ კაფეტერიის მაცივარში. და ყველაზე მნიშვნელოვანი, შეამოწმეთ რომ მაცივარი სწორ ტემპერატურაზეა და საკვები იდეალურია ჩვენი სტუმრებისთვის. 3 2 1 იკვებეთ ჯანსაღად რომ იყოთ ძლიერად და იმოძრავეთ მთელი დღე ხშირ-ხშირად. გამარჯობა გოგოებო, ვაშლი ხომ არ გინახავთ? დღეებია ვერ პოულობ. დიახ, და მხოლოდ ეგ არ დაკარგულა. ზოგიერთი ჩემი ახლად გამომცხვარი კექსიც გაქრა. მე კი მგონი ვიღაც მითვალთვალებს ფანჯრიდან. ვიღაც ფერად იქმით. ვიღაც გითვალთვალებს? როგორ? მაგრამ როგორ შეგიძლია ახნა ჩრდილი ფანჯარაში? იქნებ შენი ფანია. გასაგებია, ანუ მოგწონთ მეგობრებისგან საიდუმლოების შენახვა, რა? მგონი ცოტა გავერთობია. ყველაფერს ვიზამ, რომ ცხენი გააგდონ და შენც უკან გაყვე. ჩემი კაპკეიკები გაქრა. ვინმე ჩემი მარწყვები ხომ არ გინახავთ? სად არის ჩემი ვაშლი? ვიღაცა რაღაცებს პარავს. გოგოებო, ფიქრობ ეს? ჩვენ ქურდი უნდა დავიჭიროთ. დრო გავიგოთ ვინ არის ქურდი. ჩამოვაყალიბოთ სამი ჯგუფი: ა გუნდი წავასაკვების მანქანებისკენ, გუნდი ბეს სახლებისკენ და გუნდი ც. ეს ჩვენ ვართ. საჭმელი კარგ ხელშია. ჰო. კარგი, მაგრამ არაფერი აურიოთ. ბავშვებო, მე უნდა წავიდე. ქურთს ხაფანგს დავუგებ. რიმ. ო, საწყალო რიმ. უნდა დაიმალო ქურთს ეძებენ, რომელმაც ყველაფერი შეჭამა, გაიგებენ, რომ შენ ხარ. აგუნდი ჩემთან ერთად. ქურდი სადმე უნდა იმალებოდეს. გუნდობე, დარწმუნებული ვარ, ქურთს აქვიპოვით. ბოდიში, სულ ცოტა ხანი. ამ ვაშლის ნარჩენებს ავიღებ. ბილიკს გავაკეთებ, რომ ისინი სხვა მხარეს წავიდნენ. მერე სამალავს მოვიფიქრებთ, რომ ვერ გიპოვონ. წამოდით გოგოებო, დარწმუნებული ვარ, ქურდი აქ იქნება. ო, არა, უკვე აქ არიან. ჰეი, შეხედე, ვაშლის ნარჩენები. მოდით გოგოებო, ქურდი შიგნით უნდა იყოს. წავედით. აქ ვერ მიპოვნია. ასე შენ ფიქრობ? როგორი სიბნელეა. შეხედე, ბილიკი შიგნით მიდის, იქ უნდა იყოს ქურდი. მაგრამ იქ? იქ ვერ შევალთ, ეს დაუშვებელია. მაგრამ ქურდი შიგნით უნდა იყოს. კარგი რა, წავედით. დამეხმარეთ. არა, ისინი აქ შემოვლენ, რაღაც უნდა მოვიფიქრო. მოდით გოგოებო. დრიმი? და იყოს სიბნელე. ო, შესანიშნავია, შუქი წავიდა. დრიმი, შენ ხარ ქურდი, შენ მოიპარე ვაშლები. რა სიტყვი ჩემს ორცხობილაზე? არა, მე ეს არ ვიყავი. აგიხსნით. ერთი წუთით. თუ აქ შუქი არ არის, ეს იმას ნიშნავს, რომ მაცივარი არ მუშაობს. ეს საშინელება. საჭმელი დაუპება. რა მოხდება? მოიცადეთ გოგოებო, ვნახავ. აბა რა ხდება? გენერატორი არ არის გაფუჭებული, უბრალოდ გამორთულია. დიახ, ჩვენ ეს შევძელით, მაგრამ როგორ ავწიოთ გენერატორი? კარგი კითხვა. როგორ? რიმ? ვაუ!
ეს შენ ხარ? ვაუ, როგორი დიდი ხარ. აქ რას აკეთებ? იმიტომ ავიღე ვაშლები, რომ რიმისთვის მიმეცა, მაგრამ დანარჩენზე არაფერი ვიცი, ნუ გაბრაზდებით ჩემზე. ჩვენ რატომ არ გითხარი რიმის შესახებ? მეგონა უკან დაბრუნებას მოინდომებდით, ამიტომ ვცადე მისი დამალვა. მაგრამ დრემი, რიმი შესანიშნავია. არაფერია ცუდი იმაში, რომ თქვენ ერთად დარჩით. მართლა გოგოებო? ხო, საუკეთესოები ხართ. მიდი რიმ, აწიე გენერატორი. კარგი, ყველაფერი გზია. ჩვენ ეს შევძელით. სიბნელე დაისადგურებს ბანაკში და თქვენ ამას ვერ შეაჩერებთ. ისევ შე? ეს ცხენი ჩემს გეგმებს ვერ ჩაშლის. ეს უნიკორნია, ყველაზე ძლიერი. და ყველაზე ლამაზი. და მას საუკეთესო მადა აქვს. რიმი ჩვენთან დარჩება. ის ჩვენი მეგობარია. მეგობრობის ძალით. არა. დარწმუნებული ვარ, შადოუ მოიპარა დანარჩენი რაღაცები. ძალიან წოხვარ დრიმი. არა უშავს, არ ინერვიულოთ. მაგრამ გახსოვდეთ, კარგად უნდა დავმალოთ. მის კოლექტმა ვერ უნდა შეძლოს მისი პოვნა ბანაკში. სტუმრების საკვები. ყველაფერი ძალიან კარგად არის. საჭმელი უსაფრთხოდ არის ჩვენს მუცლებში. შეხედე, ის ამუშავდა. როგორ ფიქრობ, ყველაფერი რომ შევჭამეთ პრობლემაა? არა. სტუდენტებო, იმედია ყველაფერი მზადა. რადგან სტუმრები 15 წუთში მოვლენ. ო, არა.